ცაგრის რაიონის ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მამუკა ჩაჩხიანი სოფელ მახურას მოსახლეობას შეხვდა და მათი პრობლემები მოისმინა. ადგილობრივებს ძირითადად ელექტროენერგიის 14 თეთრიანი ტარიფი და ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა აწუხებთ. როგორც სოფლის მოსახლეობა აცხადებს, მათი ერთადერთი შემოსავალი ის სოციალური დახმარება, რომელიც არსებო მინიმუმზე გაცილებით დაბალია. მახურის გარდა მამუკა ჩაჩხიანი სოფელ ზუბისა და ისუნდერის მოსახლეობასაც შეხვდა. შეგახსენებთ, რომ ბოლოდროინდელი მიგრაციის შედეგად სოფელ მახურაში დღეისთვის მხოლოდ 15 ოჯახი ცხოვრობს. სოფელში დენის საკითხი მაინც მოგვივარო, ორმაგი უნდა ვიხადოთ, არ გადაივიხდით? გულანძღავენ, გვაგინებენ, ძალით გვახტავიებენ. ეს სოფელი და გვერდზე სოფლები და მთლიანად ეს ზონა არის უსახელაური ზონა. უსახელაური არის მსოფლიოში ერთ-ერთი თუ პირველი არა, ნუ სამეულში ვყოფი უძვირფასესი ჯიშის ყურძენ, რომლის გუნო 120 დოლარი ეს ერთი ბოთლი მსოფლიოს ბაზარზე და წარმოიღე ამის პატრონი ხალხი ნატრონოს 30 ლარიან დახმარებას.